მოგესალმებით ყველას. როგორ ხართ? დღეს მოდით უცებ ვნახოთ მისი ფიქრები, აი ამ დილიდან რომ გაიღვიძა. რას ფიქრობს? ამ დილიდან რომ გაიღვიძა, შენზე ფიქრობს პირდაპირ. დაიწყო იმედია პირდაპირ სოციალურ ქსელებში არ შევიდა და არ დაიწყო კირკიტი რა როგორ არის. მისი დღევანდელი ფიქრები არის განცდა მონატრების დაზიანებული რო არის ურთიერთობა, შეიძლება გაწყენინა, შეიძლება ეხლა შენაწყენინა, იმიტომ რომ აქ არის იმედების გაცრუება, დარდი. სადღაც გრძნობს რა გავაკეთო, არ ვიცი, არა და ძალიან კარგად არის აქ გამოსავალი, მაგრამ გიყურებს. ეს ადამიანი გიყურებს ყველგან და ყოველთვის. ცდილობს, რა თქმა უნდა, თავის საქმეებში იყოს, ეხლა ესეც არის აქ, რომ შეიძლება უჭირდეს ფინანსურადაც, ემოციურადაც, ესაფიქრალიც ემატება. მაგრამ რაც მთავარია, ცდილობს მაგრად იყოს. ეხლა მე აქედან უყურებ, რომ არ მინდა რომ ყველა კარტი დავდო მანდ. გოგონებო, განსაკუთრებულ მოქმედებას თუ ელოდებით მისგან? ერთადერთი მოქმედება არის შენზე ფიქრი, პირველივე როგორც იღვიძებს და აბა რა დაპოსტე, ან თუ სადმე ახლო-მახლოს არის, აბა რა შვები. შეიძლება ვინმესგან გებულობდეს ამ ყველაფერს. რამდენი კარტი ამოვიღე ახლა, მაგრამ არც ერთმა არ მომცა ეს პოზიტიური განწყობა და ერთს დავამატებ უბრალოდ. თქვენ შორის არსებული სიტუაცია გაიწელება. გაიწელება და თავს გრძნობს ძალიან შეუძლოდ. ამ შემთხვევაში მე ვერაფერს ვერ ვიზამო, ასე ეძახის. და ამას ემატება მისი ხასიათიც, რომ არ ვიზამ. არ მოვერგები სიტუაციას. აქ ჩანს ის მომენტი, რომ უკვე ის უნდა გააკეთოს, რაც იმპერატრიცა შეეფერება. მაგრამ ამის გაკეთება არ სურს. თუმცა შინაგანად, რა თქმა უნდა, შენზე იწყება ფიქრები, იმედია, ღამითაც შენზე დამთავრდება ფიქრები, მაგრამ დღის მანძილზე მე რაღაც სიჯანსაღეს აქ ვერ ვუყურებ.